ჩაგერბი ხიმი, რომ გადაისინჯოს კონსტიტუციის გადასინჯვის განსაზღვრული წესით, იმიტომ რომ ეს დროშა ჩვენ ვიცით როგორ და რანაირად რა პირობებში მომიღებული, შეიძლება დადგეს საკითხი, არ ვიცი ხა მე არა მაქვს, მაგრამ რატომ ვკეტავთ დაუშვათ ესე ორი მოწვევით? თავისთავად სიმბოლოები არის კონსტიტუციური მნიშვნელობის საკითხი. დღევანდელი რეგულაციის თანახმად დროშა, გერბი და ჰიმნი შეიძლება შეიცვალოს 76 დეპუტატის გადაწყვეტილებით, რაც ბუნებრივია, პრინციპულად არასწორია. საჭირო კონსტიტუციურ რანგში იყოს ან პირდაპირ ან არაპირდაპირ აღვანილი სიმბოლიკა. არის კონსტიტუციები, სადაც პირდაპირ არის აღწერილი სიმბოლიკა. ეს არის ერთი პრაქტიკა და ჩვენ ალტერნატიული ვარიანტი ვარჩევით, სადაც პირდაპირ არ არის აღწერილი სიმბოლიკა კონსტიტუციაში, თუმცა დაცვის იგივე სტანდარტი მოქმედებს. ანუ თავისი არსით ეს არის კონსტიტუციური მნიშვნელობის საკითხი, თუ შეიცვლება სიმბოლიკა, ეს მხოლოდ კონსტიტუციური წესით უნდა შეიცვალოს. ეს იყო მიდგომა. Ну, а далее...